ჯანდაცვის სამინისტროს მოწოდების შედეგად მესტის რაიონში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო გამოეხმაურა ამ მოწოდებას და სრულებმა სისხლის გაღების სისხლის ბანკში ყოველგვარი რეკომენდაციების ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული დაცვით ადამიანებმა მსურველებმა გაიღეს სისხლი და მიმდინარეობს ეხლაც ამ ეტაპზე როგორც ყურებთ ჩაბარება სისხლის დაახლოებით 30-მდე პიროვნება მიიღებს მონაწილეობას ფიქრობთ შეიძლება უფრო მეტმაც მიიღოს მონაწილეობა და ესენი არიან როგორც მუნიციპალიტეტის თანამშრომლები ისე პარტიის წევრები და თანამოქალაქეები ჩვენ ეს მუნიციპალიტეტის მერია შეუერთდა ჯანდაცვის სამინისტროს აქციას, მიიღო მონაწილეობას სისხლის გაღების პროცესში და სასიხარულოა, რომ ბევრი ადამიანი დაინტერესდა ამით და ჩართო სახელმოკლო აქციას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ხელი შევწყოთ ადამიანებისთვის სისხლის გადარჩენის პროცესს და დავეხმაროთ მათ ცხოვრების გაგრძელებაში. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის პერიოდში შეიქმნა მწვავე სისხლის დეფიციტი. ჯანდაცვის სამინისტროს ორგანიზებით, სწრაფი ჩართვით და რეაგირებით ქვეყანაში აღნიშნული სისხლის დეფიციტის პრობლემა აღმოიფხვრა. ამ აქციაში ჩართული იყო ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველო ძალიან აქტიურად. მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტი და ყველა რეგიონი ჩართული არის. აქციები გრძელდება. ჩვენ დაწესებულება ნატალია კვანტალიანის სახელობის სისხლის ცენტრალური ბანკის ამტრედია. ყველა აქციაში მონაწილე ორგანიზაცია ჯანდაცვის სამინისტროს ყველა დონორს უხდის მადლობას. დონორობა არის ღირსეული და საპატიო საქმიანობა.